საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ მებრძოლთა მემორიალი და აგვისტოს ომში დაღუპული გმირების საფლავები ყვავილებით შეემკეს გურიაშიც, რეგიონიდან რუსეთის აგრესიას 9 გმირის სიცოცხლე შეეწირა. ომში დაღუპულთა მემორიალთან ადგილობრივები, გურიის მხარეში სახელმწიფო რწმუნებული და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მივიდნენ. დღეს გავიხსენეთ და პატივი მივიღეთ 2008 წლის აგვისტოს ომის დროს დაღუპული სამხედროების და პოლიციელების ხსოვნას. მათ შორის 9 გმირის სიცოცხლე შეეწირა სამშობლოს დაცვას გურიის რეგიონიდან. ქედს ვიხრით დაღუპულთა წინაშე და უსამძიმრად გარდაცვლილთა ოჯახებს. საქართველოს ერთიანობა ყველაზე და ყველაფერზე უფრო მნიშვნელოვანია. რამდენი ახალგაზრდა შეეწირა მაგ ერთიანობას, მთლიანობას და ღმერთით რამოდენიმე წელია უკვე არის ეს მშვიდობა გამყარებული და ვინატრებდი რომ კიდე ასე დიდხანს გაგრძელებული იყოს.